სიყვარულის ეშინია სიკვდილს. ფარად გვიდგას რომ გაუძლოს ტკივილს. უგზნობლობით ფესვებ გამჯდარ შიმშილს ებრძვის ისე არიშორებს ღიმილს. ყველა გრძნობის ეწოდება სათავე. მთავარია იგრძნო ხვალა ნახლავე, მთავარია ხელში იგდო სადავე და ის არ თქვა ამით გავიღადავე. სიყვარული სისუფთავეს ერგება, ასე იყო და ასევე გრძელდება, არ სჭირდება საზღვრები და წესდება, თუ გეწვია არასოდეს ბერდება. სიყვარულმა ასაკიც კი არ იცის, სულ გათო შილს გულის კართან დაგიცდის, არც განცდა აქვს უსასრულო მანძილის, როცა გულში ყოველ ბიძგზე გაგივლის. სიყვარულის ძალა ძალზე დიდია, მისი ახსნა სიტყვით ბევრჯერ მიცდია, სულ ამაოდ მოქმედებით მიგრძნია და თუ ვპოვე არსად გადამიგდია.